ვინმეს უკან მასონები უდგილარიან და ფულს აძლევენ და მერე ეგენი გადარჩებიან, ძალიან ცდემა. მაგათი მოდგმა და შვილი არ დარჩება. და სადაც იცხოვრებენ კარგად საფრანგეთში, გერმანიაში, იტალიაში, ამერიკაში, არ ეცოდინებათ ქართული ენა. არ ექნებათ არავითარი ჯიში და ჯილაგი. ხო და ჩვენ ცოდვა ვართ. ცოდვა ვართ, დავკარგეთ ეს ხალხი. ცოდვა ვართ, იმიტომ რომ ცოტანი ვართ. იმიტომ რომ ბევრი რო ვიყოთ, მაშინ კი არა. იმიტომ რომ მოვინელებთ, მაგრამ ვერ ვნელებთ, ხო ხედავთ? ეს ყველაფერი ჩვენ ხალხს მოახვიეს თავს. ეს რო დავიწყოთ, აი აქედან კი არა მარტო. ყოველთვის გვყავდა ეს ჩვენ, ყოველთვის გვქონდა ეს. მაგრამ ბრძოლა გვქონდა. და მებრძოლებიც გვყავდნენ. ქრისტიანებიც იყვნენ, მართლმადიდებლებიც იყვნენ. ხო და დიდი სიყვარულიც ჰქონდათ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევუდგეთ მარხვას. დღეს საღამოს დაიწყება ლოცვა. ალბათ 3 საათზე მე ასე მითხრეს, გვაკურთხეს ჩვენ, რომ 3 საათზე ჩატარდება წუხრი, ხო და შენდობის ლოცვა დაიკითხება და ალბათ მიტევებას ვეტყვით ერთმანეთს, რაც ვცოდეთ, რაც ჩემი სიტყვებიდანაც აგაფორიაქეთ და ვთქვათ, განგაწყოთ იმისთვის, რომ ომი დავიწყოთ, საკუთარ თავთან ომი. ხო და თუ დაჭირდება მერე მაგას უფალი არ გვაკურთხებს ჩვენ და არ დავუშვებთ მაგას, რომ ჩვენ ასე ვქნათ, მაგრამ ჩვენი ცოდვები ვიცნოთ ჩვენ თავში, მიუტევოთ და მოგვიტევება ერთმანეთის და მივაღწიოთ იმას, რომ ვერ ვიცნოთ წმინდა ზიარებას უფალთან.